მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას 20 წუთი და დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი, ძალიან მწვავე და შეიძლება ითქვას მთელი საქართველოსთვის ძალიან მტკივნეულ თემაზე მინდა ვისაუბრო. ეს არის გამოსახლებები, საკრედიტო სესხები, საკრედიტო პროცენტები და ვინ თუ არა მამისა ჯაფარაშვილი არის დღეს ჩემი სტუმარი. მამისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან. მე ვიცი რომ დღეს ქვეყანაში ძალიან ბევრი ცხელი და მწვავე პრობლემაა. მაგრამ წლები გადის და არის პრობლემები, რომლებიც მუდმივად რჩება. და ერთ-ერთი ასეთი პრობლემა არის გამოსახლება. ახლა შეიძლება მაყურებელმა თქვას, რომ გამოსახლება შეჩერდა, მაგრამ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით სულ რამდენიმე თვის წინაც იყო გამოსახლება და ნოემბრის თვეში არის კიდევ ერთი ოჯახის გამოსახლება ჩანიშნული. თქვენ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? კი. მოგესალმები თქვენ ტელემაყურებელს, მადლობა ამ ინტერვიუსთვის. კი, მე ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ჩემამდე ინფორმაცია მოვიდა და მე მაქვს აღსრულება ფურცელი. 3 გამოსახლება უკვე ვიცი, რომელიც ნოემბერში 10-ში არის. ნოემბრიდან კი 10-ში არის ჩანიშნული, 18-ში არის ჩანიშნული, 27-ში რაც ჩემამდე მოვიდა. საკმაოდ მტკივნეული თემა არის და საკმაოდ როგორი იცი, აი უნდობლობას რო იწევს ზოგადად სახელმწიფოს მიმართ და რატო? თუ არჩევნების პერიოდში, წინა წლებში შეუძლიათ რომ გააჩერონ. ეს უკვე რამოდენიმე წელია, ხოლმე 15 წელიწადია თითქმის ამ პრობლემას ვებძვი და არჩევნების პერიოდში გააჩერებენ, ანუ წინა წელს ერთი წლით ადრე, მერე ისევ განახლდება, თან ერთდროულად ყველას არწმიან რომ მასიური აჯანყების სახე რომ მიიღოს ამან. არა, ანუ ნელ-ნელა მიდის ერის განადგურების პროცესი. და კითხვა იბადება, თუ ამ არჩევნების დროს შეიძლება ეს გააჩერო, ეს კანონით არ აჩერებენ ამას ისე სიტყვიერი ბრძანებით აჩერებენ, რომ ახლა არ გამოასახლოთ. და მე დაერიეთ ისე, რომ 28 წლამდე ალბათ გარკვეული ერთი, იმიტომ ესე იგი 23 წელში 2007 ჩანიშნული გამოსახლება იყო. თქვენ წარმოიდგინეთ. და მე ხო გაჩერდა, ახლა ის 2007 და ამას რამდენი დაემატება კიდე ახლა, ხო? იმიტომ რომ პროცესი არ გაჩერებულა ჩვეულებრივ სასამართლო პროცესზე ამ უძრავინითის გამოთხოვის შესახებ, ანუ გამოსახლებაზე, ეს სასამართლო პროცესები სულ მიდის და აუქციონების უპრიალებს. ანუ სტატისტიკა არის ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ, აი საშინელი ამ ესეთი პატარა ქვეყნისთვის. და კი ბატონო, მის აბსოლუტურად, იმიტომ რომ ჩვენც ჩვეულებრივი ადამიანები ვართ. სესხები ჩვენც გვაქვს, მაგრამ ყველა სესხს ჭირდება გადახდა, ხომ არ დგება, რაღაცა არასწორი კითხვები ხო არის, მე დაუშვათ ან არასწორი საპროტესტო აქციები ხომ არ არის, რადგან ის სესხი უნდა დააბრუნო, ხო? უნდა გადაიღო. ხომ არ გვაქვს ჩვენ აქ საქმე, უფრო სხვა პრობლემასთან. ჩვენს ქვეყანაში ძალიან დიდი პროცენტებია, ხო, სესხის. არ აქვს მნიშვნელობა ავადმყოფობისთვის დაგჭირდა, სახლის შესაძენად დაგჭირდა, რამიზნითაც არ დაგჭირდა, ხო? ხომ არ ფიქრობთ, რომ ზუსტად სეფთან უნდა მივიდეთ და მოვითხოვოთ პროცენტების შემცირება. მე მგონი მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანაა საქართველო, სადაც აი ამხელად დიდი პროცენტია და წერილი რომ მოკივა ბანკიდან და 19%-ში რო გთავაზობენ, გიხარია რომ პატარა პროცენტია. თუმცა 19 არ არის, წერია ეფექტური და 29%-მდე შეუძლია აიყვანოს. აბსოლუტურად გეთანხმები და აი მაშინ როდესაც თუნდაც ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში, ხო, ძალიან დაბალი პროცენტია. თუ ისინი ახერხებენ ამას, ჩვენ ვერ ვახერხებთ, თუ უბრალოდ კეთილინება არ არის. თუ უბრალოდ მართლაც საქართველოს ეროვნული ბანკი ლია ილიევას სიტყვებით ჩამესმის მუდამ, რომ სების იმიჯი პლინტუს ქვევით არის. სხვათა შორის საქართველოს როგორ ვთქვა, ეროვნული ბანკი არ აქვს, იმას სახელი აქვს ეროვნული, თორე აბსოლუტურად სახელმწიფო და ერის საწინააღმდეგო პოლიტიკა აქვს. დაარსების დღიდან, სხვათა შორის არა მარტო ახლა, დაარსების დღიდან, როცა შევარდნაძე მიაბა ამ ფედერალურ რეზერვს და ამ მსოფლიო საბანკო სისტემას, იქედან ეს არის სახელმწიფოს და ერის განადგურების ინსტიტუტი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და რა თქმა უნდა, მე ეროვნულ ბანკს სხვათა შორის ძალიან საინტერესო წერილი მიწერე. ამ წუთში პროცენტების დაწევა კი კარგია და აუცილებელია, მაგრამ ბანკების მიერ 100,000-ობით დასაკუთრებულ ქონებას რა უნდა უქნათ? ამას რას მე მიწერე და
აი როგორი პასუხი იყო, იცი რა ქვიაო და იქ მიდივარ რომ გითხრა, ზუსტად ისეთი, ანუ პასუხი ვერ გამცეს, რომ რას ფიქრობს ეროვნული ბანკი თავისი ამ დანაშაულებრივი პოლიტიკის გამო, რომელმაც საშუალება მისცა ამ უცხოურ ბანკებს დაესაკუთრებია ჩვენი ქვეყნის ეს ეროვნული რესურსია თუ კერძო სახლებია თუ რა მექანიზმია გრით აბრუნებთ. და პასუხი იყო აბსოლუტურად აბსურდია, თითქოს ვერ გაიგო რა შევეკითხე. ხო და კი ბატონო, გეთანხმებით რომ პროცენტი დასაწევია, მაგრამ საგანგაშო ის არის ამ წუთში ამდენ დასაკუთრებული ქონების ბედი რა იქნება და ამაზე პასუხი უნდა გასცეს და აუცილებლად დასაწყებია. აბსოლუტურად გეთანხმებით საქართველოს ეროვნული ბრჭყალებში არ არის ბანკთან რა თქმა უნდა ძალიან დიდი მოძრაობა. აი, რაღაც ვფიქრობ, რომ რაღაც ახალი კანონები არის შემოსაღები, კანონების ცვლილებაც არის აბსოლუტურად სასწრაფო წესითაც მისაღები. მამისა, თქვენ დღეს ჩემთან ხართ, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ხანია უკვე ვასუქებ თქვენს აქციებს, მე თქვენ ხედავდით პარლამენტის წინ კარავში მოშიმშილეს, როდესაც აი ამ ყველანაირ პოლიტიკას აპროტესტებდით, მახსოვხართ ზუგდიდში, სენაკში, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით. წლები გავიდა, მთავრობები შეიცვალა, მიდგომა არანაირად არ არის შეცვლილი. აი როგორ ფიქრობ, რას ვაკლებთ ჩვენ, საზოგადოება, როდესაც მოდის ახალი მთავრობა, იგივე მეორდება და შეიძლება უფრო გამძაფრებული ფორმითაც კი. იცით რა არის, აი მართლა არ მეგონა, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დაუჯერებელი იყო ჩემთვის, თუ საკუთარ ხელისუფლებას, ანუ იმ სახელმწიფოს ხელისუფლება ხარ, ხო, რომელიც ყველა ნებისმიერ ახლა მეფე იყო და მემკვიდრეობით გადაეცემოდა და ფიქრობდა ძლიერი სახელმწიფო გონოდა. ახლა ამ წუთში ამას პრემიერ-მინისტრი ქვია თუ პარლამენტის წარმომადგენელი პრეზიდენტი დაახლოებით მეფის მონაწილე ისინი არიან, რომ ესენი მართავენ ქვეყანას და ამათ ხო ჩემზე მეტად უნდა უნდოდეს, რომ რა თქმა უნდა, რომ ძლიერი სახელმწიფო კონდეს და ვამბობ პირადად იმდენად მიკვირს და ვერ გამიგია, როგორ შეიძლება საკუთარ ხელისუფლებას ასე უნდოდეს სახელმწიფოს დაშლა და ერის განადგურება. ეს პირდაპირ ეს პოლიტიკაა. მე პირადად ხო იცით, რომ ჩემმა ორგანიზაციამ პარლამენტში შევიტანეთ ერთადერთ საცხოვრებზე კანონპროექტი. დავწერეთ 7 პუნქტი იყო სხვადასხვა ცვლილება ნოტარიატის კანონშიც, მე აღსრულებაში პროცენტის შესახებ. რამდენადაც ვიცი. ეს ყველაფერი გაითვალისწინეს, იმიტომ რომ თუ ერთი საცხოვრებელი გქ რამდენადაც ვიცი. არა, აღარ გაძლევენ. არა, სესხს არ გაძლევენ, მაგრამ გამოსახლებას იმერთი სახლიდან ჩვეულებრივად გიკეთებენ და გასახლებენ. ასე ამ შემთხვევაში ეს არ შეცვლილა, იგივე დარჩა. ხო და ვამბობ, ანუ საზოგადოებას იცით რა არის? აი ეს კატეგორია ადამიანი, რომელმაც ვალი დაიდო, მენტალურად შეისწავლა ტერმა ეს ჩვენი პოლიტიკა, მაგრამ ერთი რამ არის პოლიტიკა მეთქი ჩვენი ხასიათი. ერთი რამ არის ეს ფულად საკრედიტო პოლიტიკა, ეს არ არის საქართველოს მთავრობის პოლიტიკა. აქ ამათ არავინ არ ეკითხება ამას ვხედავთ. ამიტომ ამას უნდა მასიური პროტესტი. მასიური, მაგრამ ამ ხალხს ვალდებულება რო აქვს, მაინც უკვე შინაგანში იმდენად პატიოსანი ვართ, აი ვალი მათგან იმას ვიღებს იმუშაოს გადაღამე როგორმე მაინც გადაიხადოს, მაგრამ ერთი თუ დაირღვა ხელშეკრულება ხო იცით რა ხდება? პროცენტი ჯარი და იმდენი ემატება, უბრალოდ უკვე ფსიქიკურად შეშლილი არანორმალური ადამიანს ღებულობ, რომელიც დღე და ღამე ამ სესხის გასასტუმრებლად მუშაობს. ევროპის ძალიან ბევრ სახელმწიფოში ადამიანები მუდმივად სესხით ცხოვრობენ. საკუთრებაში არა აქვს. ხო, აი ვერ გრძნობენ. იმიტომ რომ არის მაღალი ხელფასები, იქ არის დაბალი საპანკო პროცენტი არის დაბალი. მე იქ თუ სამუშაოს კარგავ, ბანკის სესხის გადახდის დროს აჭერებს გრაფიკს და თვითონ ზრუნავს სამუშაო გიშოვოს და მე ისევ აგრძელებ. გადაჭარბების გარეშე ვამბობ ამას. ამიტომ ამას უნდა სხვა ბრძოლა და ვამბობ ამას უკვე შეხედვა ისე, როგორც ფინანსური ეკონომიკური პრობლემა არ არის. ეს არის სულიერი პრობლემა. როცა შენ ქვეყანაში ფულის ზეიმია, პირდაპირ გაგები დავარქოთ ამას. ანუ ფული ვერ გადავიხადე პროცენტი, ამიტომ მე ჩემ მშობლიურ ძირძრელ მიწიდან მასახლებ, აქ უკვე ქრისტიანის სიჩუმე დანაშაულია პირდაპირ ვამბობ. როცა თქვენ იმ ადამიანებს ალბათ მერეც ხვდებით ხო გამოსახლებას? რა თქმა უნდა, სულ მუდმივი კავშირი გვაქვს. სულ მაინტერესებს ხოლმე რომ მერე რა ხდება. ეს ადამიანები კარგი ღამეს ათევენ და უშუალოდ ღია ცისქვენ. უმეტესობა იშლება ქეთი. ცოლი გარბის იმაში თურქეთში, ქმარი გარბის ესპანეთში, თუ სადაც არის და შვილებს ბებიებს დაუტოვებენ და ფაქტიურად რომელი ოჯახიც მე ახლა სხვათა შორის შემიძლია თქვა უამრავი ათასობით ოჯახები. აქედან 70% დაინგრა. დაინგრა. ამიტომ ვამბობ, ეს არის უკვე სულიერების პრობლემაა ჩვენ ქვეყანაში. ამას ვეგუებით ერის. სადაა შენი ქრისტიანობა? რომელ ქრისტეს ადიდებ? მაინტერესებს, როცა ხედავ,
ფულის გულისთვის ასეთ გაჭირვება არ ქვია ამას, რა გითხრა, არ ვიცი. ასეთ მდგომარეობაში აგდებს კანონი. რაღაც სასამართლოებზე შუამდგომლობები მაგ გაყენებული და რაღაცას უწვალობ. მაგრამ არაფრით არ უნდა დაუშვათ და პირდაპირ ვამბობ ძალიან რადიკალური ნაბიჯის გადადგმას ვაპირებ. დიდ დიღომში არის ერთი ჩანიშნული, მეორე არის ჩანიშნული ფორტში, მესამე ქუთაისში. მთელი საქართველოს მასშტაბით, იცი როგორ არის აქ უკვე ის ადამიანური რესურსის ხარჯვა მე მივხვდი ეს სისულელეა და არც ვაპირებ იქ წადი გამოსახლება გააპროტესტე ეს უკვე გამოვწადე ამაში არა აბსოლუტურად არა სულ სხვა ნაბიჯის გადადგმას ვაპირებ რომელიც იქნება ნამდვილად შედეგიანი ამაში დაწუნებული ვარ გამოსახლების პროცესზე მინდა კიდე კითხოთ იმიტომ რომ წლების წინ როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო სათავეში, მუდმივად მესმოდა, რომ აი ძალიან ცუდი ფორმით ასახლებენ და აი ხედავდით კიდეც, ხო, მაგრამ იგივე ვხედავთ ახლა. აი რა მიდგომა სადმე შეიცვალა? აი ამდენი წლის განმავლობაში, რაც ახალი ხელისუფლება. არაფერი არ შეცვლა, ქეთი. რა შეიცვალა, იცით, აი ერთადერთი რომ სახელმწიფო თქვა ძირთად ისიც თბილისში და დიდ ქალაქებში გამოსახლებულს თავაზობს 300-400 ლარიან ქირას, თქვა წაიყვანს, რომელიც ამ დიდ ქალაქებში ფიზიკურად არ არსებობს ამ თანხით, რომ იშოვო ის რა ქვია, ქირა და ესეც გამოსახლებულთა 1%-ს თუ შეეხება, მეც ყველას ვერ აფინანსებს და ესეც არის დანაშაული სახელმწიფოს წინააღმდეგ, რატო იცი? ბიუჯეტის უყაირათოდ ხარჯვაა. პირდაპირი გაგებით. როცა შენ ქვეყანაში შენ გამოსახლება დაშვებული და კანონით, ამ შემთხვევაში სოციალური სახლები უნდა კონდეს ისეთი, სადაც გამოსახლებულს მაშინვე წაიყვან, დააბინავებ და სანამ ის ხელ მეორედ რამეს დაიწყებს, სახლში შეიძენს თუ რამე, ის სახელმწიფოს ხარჯზე უნდა ცხოვრობდეს, რადგან შენი პოლიტიკის გამო ვარ მე სულაც არ თვლი, რომელიმე არის დამნაშავე ის გამოსახლების. იმ საკითხამდე, რომელი კითხვის დასმაც ახლა მინდოდა. ჩვენ რატომ არ შეგვიძლია, რატომ არ გვაქვს დაუშვათ ეს სოციალური სახლები, ან რატომ არ შეუძლია სიტყვაზე თბილისის მერიას დიდი ბიუჯეტი აქვს, როგორც გვეუბნება ეკონომიკისა და ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკური წინსვლა გვაქვს ძალიან დიდი, რატომ ვერ ვაშენებთ აი ისეთ სახლებს, სადაც კორპუსში დაუშვათ სხვა მაცხოვრებელთან ერთად შესაძლებლობა ექნება შევიდეს ეს ადამიანი და ნაწილობრივი გადახდით თავისი საკუთრება გახდეს ბინა. სამწუხაროდ საქმე უბრალოდ არ ვიცით როგორ გავაკეთოთ, უბრალოდ კეთილინება არ აქვს. ქეთი რა არის, იცი, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ნეგატიური და მავნეის დამკვიდრდა ყველაფერში. სამშენებლო კომპანიებიც კი უმეტესობა მებაღჭეების როლში გვევლინება. თორე სახელმწიფოს რო ეს გქონდეს პროგრამა რო ყველა დეველოპერ კომპანიას ყველას აბსოლუტურად კორპუსს რო ააშენებს 1, 2, 3 სოციალური მიზნით უნდა ქონდეს შენახული რო იტყვი და როცა ასეთ ტიპის ადამიანებს გაუჭირდება უნდა შეუშვა რა თვითონ სამშენებლო კომპანია რომელი დავიწყება თემაზე სხვათა შორის კიდე ამას რომ მებაღჭეების როლში ვევლინებიან საშინელება ხდება იქაც და მე ერთ-ერთი იმას ერთხელ არასდროს დამავიწყდა ერთი ადამიანი მზად იყო რომ მიწას თუ გამოუყოფდა მერია ააშენებდა კორპუსს და მთლიანად ასეთი ხალხისთვის უნდოდა და პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებმა სხვა შორის პირდაპირ ამბობდნენ არც ისა ოხ მაგათ მიწა უნდა და მიწა არ გინდა ბიჭო მისცე ადამიანი ადე იმისთვის რა ქვია გამოსახლებულებისთვის საღიმას ააშენებს კორპუსს მაგათ მიწა უნდაო და მიწას ისედაც აძლევენ და რაც ხდება კი ხედავთ ჩვენ ახლა ხან სხვა ხორ გამოსახლებულისთვის რამდენი უსახკარო ადამიანია რომელმაც რაღაცა და რაღაცა მიზეზის გამო თავისით დაკარგა ხო სახლი რამდენი ბავშვი ათენებს აი მე პირადად ვიყავი ვუყურებდი თვალჭრელიძეზე რა ხდებოდა კიდე სხვა ადგილებში და სულ მაქვს ეს კითხვა რატომ არ შეგვიძლია ავაშენოთ ისეთი სახლები სადაც ოჯახს თუნდაც ახალდაქორწინებულ ოჯახს ექნება თავშესაფარი საბინაო პოლიტიკა სახელმწიფოს არ აქვს საბინაო პოლიტიკა საერთოდ ამ თემაზეც მუშაობდით და ხომ არ აპირებთ რაიმე ახალი კანონპროექტის შეტანას სიმართლე გითხრა იმედი რომ ძალიან მაქვს მეთქი იმის რომ წერა კითხვით რამე გამოვა ეს არ მჯერა უკვე და რატო აქ მე ვხედავ რომ ჩვენი ხელისუფლება ამას არ აკეთებს იქ პარლამენტში 10 მაგაცმა არ იცის რა კანონს ღებულობენ და სპეციალურად ხდება დეპუტატები ისეთები სპორტსმენები მომღერლები არაპროფესიონალები საერთოდ რომელიც კანონის არსსაც ვერ ღებულობენ ამიტომ მე მეეჭვება გულწრფელად ვამბობ რომ წერა კითხვით რა გამოვიდეს აქ ძალა ერთადერთი საზოგადოების ნამდვილად ხელზე უნდა დადგეს უკვე და მე მიიღებენ კანონს მანამდე შეტანას ვხედავ რომ აზრი არ აქვს ბოლო კითხვა უნდა დავსვა, იცი რა მაინტერესებს, აი ძალიან ბევრი მიტოვებული შენობაა.
ინგრევა უკვე ეს შენობები, ხო, წლების მანძილზე დაკეტილია, მიტოვებულია, ვერავინ ვერ გეტყვის ვის ბალანსია, ვისია, აი თუნდაც რაიონებში ამას წინა წალკაში ვიყავით და ძალიან დიდი შენობები არის დაწყებული და დაკონსერვებული. Როგორ ფიქრობ, რა უნდა გაკეთდეს, ან ვინ უნდა გამოჩნდეს ისეთი, რომელიც თუნდაც აი ამ შენობების ბედს გადაწყვეტს და თუნდაც იმ დედათა და ბავშვთა პრობლემების გადაწყვეტის რეალური გზა გამოჩნდება, რომლებიც დღეს ქუჩაში არიან, ან აქირაებში ცხოვრობენ და ან კიდევ ძალიან ბევრი ოჯახი მყავს ნანახი, რომლებიც მიწის ქვეშ, სარდაფებში ზრდიან შვილებს. ნესტში დაუბედურება. საშინელება. მე გარდაბანში მქონდა ასეთი შემთხვევა, რომ სახელმწიფოს ბალანსზე არსებულ შენობაში, რომელიც იყო განადგურებული თავიდან ბოლომდე, შევიდა რამოდენიმე ოჯახი, 17 თუ 18 ოჯახი იყო. დღემდე გარდაბნის მერიასთან მიწერა, მოწერა 1000 რამე და არჩევნების პერიოდში უთხრეს, რომ აი დაგეხმარებით რაღაცა და всё, არავინ არ ეხმარება ხალხმა, თავისი ხელით გააკეთა, იწვალა, საცხოვრის დაამგვანა. ანუ სახელმწიფოში ნება არ არის, საკუთარ ერს რომ მიხედოს ქვეყანამ და უყურეთ რა ხდება მერია ხო გამოდის, ახლა კალაძემას ამას დაუკანონეთ იმას და რამოდენიმე დაუკანონეს. წარმოიდგინე თუ 10,000 ყავს უსახკარო და 100 დაუკანონეს შველის რამე ეს. აი ეს აჩენს იმედს ხალხში, რომ კიდე რატო არ ხდება მასიური გამოსვლები სოციალურებისგან, რომ აი იმას თუ დაუკანონა, ეგება 10 წლის მერე მეც დამიკანონოს რამოდენიმე ამასობაში თაობები გაიზარდა და დაიცალა ქვეყანა ამ ყურებას. უკვე ჩვენ არც 1 წუთი არ აგვაქვს მოთმენის საშუალება, იმიტომ რომ პირდაპირ ვამბობ, გაერომ თვითონ აღიარა რაცო, ნულოვად ეში ხარ და უკვე თუ 2050 წელს ამბობენ გამზადებულ ჩამოდნებზე შედან და ერთი სულიად რომ ქვეყნიდან წავიდნენ. აი გაიქცნენ. აი ეს საკითხი მართლა ძალიან ტკივნეულია, იმიტომ რომ შენობები ინგრევა, ადამიანები რომლებიც ამ შენობებში იჭრებიან, ფაქტიურად გადაწყვეტილი პრობლემაა, ხო, ხელისუფლებას და აი თუნდაც იმ გარდაბნის მერიას. განადგურებული უნდა მიმართოთ და ძალიან კარგი იქნება თუ ამ გასაყიდად ჩეკეთი რატო არ უნდათ, იცი? ყველაფერს გასაყიდად ამზადებენ, რომ გაყიდონ და ინვესტიცია ქვია ქვეყნის გაყიდვას. ახლა ისე ახლა ხედავთ არაბი ინვესტორები ჩამოიყვანეს, იქაც ბევრია ეს და ეს გასაყიდად უნდათ. და საკუთარი ერისთვის არ ემეტებათ, მაგრამ არა უშავს. ძალიან მალე მე მინდა ძალიან იმედიანად დავასრულო. ხო, მე ძალიან იმედიანად მინდა დავასრულო და კიდევ ერთხელ ვუთხრათ ამ ადამიანებს, რომ სწორედ ხალხის სურვილი უბსკულს გადალახავს და თუ ქართველი ხარ, ცეცხლშენობით ილაპარაკეთ აუცილებლად ყველა პრობლემაზე, გაამახვილეთ ძალიან დიდი ყურადღება და მოითხოვეთ, იმიტომ რომ მთავრობები მიდიან და მოდიან. ჩვენ კი უბრალო ადამიანები ვრჩებით და სწორედ ჩვენ ხალხი ვართ ქვეყნის მთავარი მამოძრავებელი ძალა. აუცილებლად. მადლობა მამისა და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ.